ჟირაფი იყო ჩვენ ზოოპარკში? ჟირაფი, ესე იგი, კი კვირა არ გავა, რომ ეს კითხვა არ დაგისვან. ეს კითხვა არ დაგვისვან. მაგაზე პოსტიც გქონდათ თქვენ. გინდა ინბოქსში, გინდა ესე ყოველდღიურობაში, გინდა რა ვიცი, ყველგან. ეს ჟირაფი რაღაცა ის გახდა ჩვენი მთავარი თემა. ბოლოს იყო სიუჟეტიც კი მოამზადეს ძალიან ვრცელი მაგ თემაზე, სადაც ამოქექეს საარქივო მასალები და იქიდან გავიგეთ საბოლოოდ, რომ სადღაც 60-იან წლებში იყო ორი ჟირაფი, რომელიც ჩამოუყვანიათ, მაგრამ დიდხანს არ იცოცხლესო ამ ჟირაფებმა და მე როგორც ვარკვიეთ, უნივერსიტეტის მუზეუმში ინახება ერთ-ერთის ფიტული თურმე. ხო და იმის მერე უკვე აღარ ყოფილა. მაღალჭერიანი ოთახი იქნება ალბათ. ხო, იმის მერე აღარ ყოლია. ახალში ხო არ გეგმავთ? ახალში ვგეგმავთ კი ჟირაფების ჩამოყვანას, უზარმაზარი საჟირაფე შენობაც გვაქვს გაკეთებული. უბრალოდ ნუ სანამ არ ეს ევროპის ზოოპარკები კი გვახმარებიან, მაგრამ ცხოველს ისე არ გამოგზავნიან თუ შენ შესაბამის პირობები არ დაახვედრე აქ ხო, ამიტომ სანამ უკვე საქმე მიდგება ამ ჟირაფების მოძიებაზე, მანამდე უნდა დავასრულოთ და მივცეთ ისეთი ფორმა, რომელიც დააკმაყოფილებს ცხოველების მოთხოვნებს და ძალიან პრეტენზიული ევროპის ზოოპარკების და აკვარიუმების ასოციაციის.